ნაკლებია და რთული ციკლია მართლაც რთულია და მრავალპლანიანი და შენთვის განსაკუთრებულად ასე ვთქვათ საპასუხისმგებლო იყო საადი შირაზების გოლესტანის თარგმანი საერთოდ არსებობს წიგნები როგორც მოგეხსენებათ რომლის თარგმანი არსებობს თუ არა ამა თუ ენაზე განისაზღვრება ამ ენისა და ერის კულტურული ზონა. ასეთ წიგნების რიცხვს განეკუთვნება სწორედ საადი შირაზების გოლესტანი და ქართველები დიდი ხნის განმავლობაში უტრიალებდნენ ამ გენიალურ ტექსტს. ჯერ კიდევ 1915 წელს გამოქვეყნდა საადი შირაზების გოლესტანის რამდენიმე არაკის პირველი თარგმანი, რომელიც როგორც ცნობილია სპარსულიდან არ იყო შესრულებული, ეს იყო რუსულიდან გაკეთებული თარგმანი. და თავის დროზე დიდი გამოხმაურებაც მოიპოვა ამ თარგმანმა, კარგად შეაფასა სალიტერატურო კრიტიკამ. იგი მთელი ცხოვრება, რაც მე სპარსული ვისწავლე და სპარსული ვისწავლე სწორედ გოლესტანის მეშვეობითაც, იმიტომ რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ტექსტი, რითაც ასწავლიდნენ სპარსულს, იყო საადი შირაზების გოლესტანი. სულ კითხულობ ამ წიგნს და პირველი თაობნება და გაოცება ტექსტთან შეხვედრისა მუდმივად თან დევს. ეს არის მართლაც გენიალური ნაწარმოები, ძალიან იშვიათი ფორმის და ნუ შინაარსობრივადაც თავისი ეპოქისათვის სრულიად განსხვავებული ძეგლი იყო და ყოველ წაკითხვაზე იგი მემატებოდა, კი არ მინელდებოდა შთაბეჭდილება, მემატებოდა აქტუალება და ფიქრობდი, რომ როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ისე ითარგმნოს ქართულად, რომ ოდნავი ანარეკლი მაინც დავიჭიროთ, ვთქვათ, დედნისა და ოდნავ მაინც ვაჩვენო ქართულ კითხვას ის სილამაზე, რასაც იტევს გოლესტანი. თავის თება პიტრად არაღის ძალიან კარგად გესმის, უბრალოდ მე თვითონ მახარებს, რომ შეიძლება რაღაც სულილი შევიტანო ამ ძეგლის შესწავლის საქმეში, უკვე როგორც მეცნიერმაც. ბევრი რომ აღარ მივაპარაკო, მოდით ფრაგმენტები წავიკითხოთ. მადლობა უფალს, მაღალი მცარს და დიდებული, მისი მონობაც მას თანხლების საწინგარია, მადლიერება მისი შვების მომიჭებელი. ყველა ჩასურთქვა ჩვენ სიცოცხლეს გაახანგრძლივებს, ამო სურთქვა კი საამოა ჩვენი არცისთვის. მას ყველა სუნთქვა ორ სიამეს ინახავს თავში და თითოეული სიამისთვის მადლობა გმართებს. მისი ენა და ხელი შეძლებს დიდ და უხატო, უკალს მადლობა საკადრისად გადაუხადოს. მადლი შესწირა დავითის სახლეულო, ჭეშმარიტად მცირედ არიან ჩემი მონანი მადლიერნი. მონა ის არის უკეთესი, ვინც ღვთის წინაშე თავს ნაკლის გამო სინანულით გაიქიაქებს, თორემ ამ ქვეყნად ვერვინ შეძლებს დამაღალ უფალს, მისთვის საკადრის მაზდულს და ქებას ვერვინ ვიაგებს, მისი აღურაცხვევი მოწყალების წვიმა ყველას უწევს და მისი უხვინეტარების სუფრა ყველგან გადაიფინება. მონათა უმანკოების ფარდას ბილწიცოდვით არ დახლეთს და სარჩოს მიმნიჭებლის მოვალეობაზე შეუწყნარებების შეცოდების გამო ხელს აროდეს აიღებს. კურთხეული ხარ შენ, რომელიც დაფარულიდან ქრისტიანთა და ურთმუნოთაც მიაწვდი სარჩოს, შენი მეგობრებს მოწყალებას როგორ მოაყლებ, რომ შეგიძლია მტრისთვისაც კი გულუხად ხარჯო. სწორედ მან უბრძანა მეხალი ჩემ იავს, ზურმუხტის ნოხები გადაეთინა და გაზაფხულის ღრუბლის ძიდას, მიწის აყვანში წოლი მცენარეთა ასულების აღზრდა დაავალა. ხეებს სანაურუზოდ პუხლი ხალათი უბოძა და ფოთოლთა მწვანე წამოსასხამში გამოაწყო, ხოლო ტოტთა ბავშვებს გაზაფხულის მოსვლის აღსანიშნავად თავზე პირთა ქუდები დაახურა. ვაზის ნექტარი მისი ძალით დამწდა, გოლეულზე უკეთესი შეიქნა და ფინიკის თესლი მისი ხელდასხმით მოღაღანე პალმა დაღმოცენდა. ღრუბელი ქარი, მზე მთვარე და ციური ჩარხი იღწვიან, რომ შენ მოიპოვა არსობის ლუკმა. ყოველი შენთვის მუშაკობს და უხალს მორჩილებს, მაშნუ იურჩებ შენს და ნუღარ დადგები უქმად. გადმოგცემენ, რომ ყოველი არსის მეთაური არსებულთა სიამაყე, სამყაროთა ბრწყინვალება და ადამიანთა სიწმიდე, დროჟამის გვირგვინი სობოლი მარგალიტი მუჰამად რჩეული, ალაჰი მცაბურთხებს მას და გაუმარჯვებს. იყო სხვათა კომაგი, ვის სიტყვასაც აღასრულებდნენ, სათნო უფლისა, მოციქული კეთილ შობილი, პირმშვენიერი ახოვანი, სურნელ საამო, სახემ წყაზარი, სიკეთესთან გადაჭდობილი, ზეცის კაბადონ შეწვდა თვისი სრულ ყოფილებით, მისმა მშვენებამ გაახუნა ნათელი მზისა,
ყველათვისებად არ გიქონდა დადიდებული, როცა უსვენით თვით მასა და სახლეულს მისას, შენთა მიმდევართ არ ექნებათ არაფრის დარდი, რადგან შენახარ საყრდენი და სიმაგრე მათი, რას შეაშინებ ზღვის ტალღები იმას ვის გემსაც, თვითწმინდა ნოე მეთაურობს მეუფის კალთით.